საპატიმროებს 160 მშარდებული დატოვებს საშელასრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრის ხათუნა კალმახელიძის განცხადებით მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით შეწყალებულთა შორის არის რამდენიმე ქალი მშარდებულიც და არ არის არცერთი არასრულწლოვანი. მინისტრის განცხადებით შეწყალება ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის მშარდებულ პირებს შეეხო, თუმცა კალმახელიძეს არ დაუკონკრეტებია რა ტიპის დანაშაულისთვის მშარდებულები შეიწყალა საქართველოს პრეზიდენტმა. მშარდებულთა გათავისუფლების პროცესი დღის განმავლობაში დასრულდება. როცა დღევანდელ დღეს გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს. ტრადიციულად მარიამობის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტმა მშავდებულები შეიწყალა. შეწყალებულთა შორის არის 168 მშავდებული, რომლებიც დატოვებენ პენიტენციურ სისტემას. განთავისუფლების პროცესი განხორციელდება დღის განმავლობაში და რაც შეიძლება სწრაფად დასრულდება იმისათვის, რომ მშავდებულებმა მარიამობის ბრწყინვალე დღესასწაული საკუთარ ოჯახებში აღმოჩნდნენ.